სამწუხარო ინფორმაცია მივიღეთ ავღანეთიდან, ჩვენი მოკავშირე და ვერტფრენი, ბრიტანელების ვერტფრენი, ავარიული დაჯდომის დროს განიცადა კატასტროფა, რის შედეგადაც დაიღუპა 5 მებრძოლი და დაეჭოთ 5 მებრძოლი. ეს თითოეული ჯარისკაცის, კოალიციის ჯარისკაცის ან დაჭრა, ან სიკვდილი ძალიან მძიმე არის. ჯერ რა თქმა უნდა უსამწვრდელ მათ დაღუპულების ოჯახებს თვითონ სარდლობას და ამავე დროს რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდან გაიგზავნა წერილი, სამძიმის წერილი ატაშეს სახელზე და ასევე ბრიტანეთის შეიარაღებულ ძალების შტაბებში.